ამ დროისთვის რთულია აღვადგინოთ სურათი და ვიცოდეთ თუ რა მოხდა 26 დეკემბერს პანკიში სპეცოპერაციის დროს. ამას სჭირდება ყოვლისმომცველი ეფექტიანი და დამოუკიდებელი გამოძიება, თუმცა ამ დროისთვის ჩვენს მიერ შეგროვებული ინფორმაცია აჩენს არაერთ ეჭვებს და კითხვის ნიშნებს სახელმწიფოს მიერ თემელან მაჩელიკაშვილის მიმართ გამოყენებული ძალის აუცილებლობასა და პროპორციულობასთან დაკავშირებით. ყველა გარემოება უთითებს, რომ მის მიმართ სროლა განხორციელდა ღამით, საკუთარ ბნელოთახში, მაშინ როდესაც ის საკუთარ საწოლში იწვა და შესაძლოა ის მან ვერც კი შეამჩნია საკუთარ ოთახში სპეცრაზმელების შემოჭრა. ამ საქმეზე პრობლემურია უშუალოდ მაჩარიკაშვილის ბრალდების საქმის ნაწილიც. მას ამ დრომდე ოფიციალურად ბრალდების სტატუსი არ აქვს წარდგენილი, რის გამოც მას და მის ადვოკატებს დაცვის უფლების სათანადო განხორციელების შესაძლებლობა არ ეძლევათ და სახელმწიფო სწორედ ამ პირობებში ცდილობს მის დისკრედიტაციას, მისი ბრალეულობის მტკიცებას, რაც ერთის მხრივ საკუთარი ბრალდების და იმ კრიტიკის გადაფარვის მცდელობაა, რომელიც რუსის მიმართ არსებობს და ამავდროულად მისი როგორც ტერორისტთან დაკავშირებული პირის დეჰუმანიზების და მისი სუბიექტურობის წაშლის მცდელობა. სახელმწიფო სტრუქტურებიდან პანკიში ყველაზე მეტად წარმოდგენილია სუსი. ასეთი მიდგომა კი ხეობაში არსებულ პრობლემებს კიდევ უფრო ამძაფრებს. ნაცვლად იმისა, რომ მოსახლეობაში არსებულ კითხვებს გაეცეს პასუხი, ხდება მათი იგნორირება. მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფომ აიღოს პასუხისმგებლობა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე და შეუქმნას მოქალაქეებს ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობა. სახელმწიფო აწეულებია აწარმოებს სტრუქტურულ უსამართლობას. ამავდროულად პანკისის ხეობაში საქმე გვაქვს სოციალურ და პოლიტიკურ გარიყულობასთან. არსებულ გამოწვევებზე საპასუხოდ, ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფომ სისტემური სოციალური რეფორმები გაატაროს, მათი ერთადერთი სტრატეგია არის რეპრესიები და ადამიანების ყოველდღიური დაჭრის მეთოდი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სახით ქვეყანაში არსებობს ტოტალური ძალაუფლების და კონტროლის ფუნქციების მქონე ინსტიტუტი, რომელსაც ვერ ზედამხედველობს და ვერ აკონტროლებს ვერც პარლამენტი და ვერც ერთი სხვა სახელმწიფო უწყება. ასეთ შემთხვევაში ყველაზე კარგად აჩვენებს იმ კრიზისს, რომელიც უკავშირდება ძალოვანი უწყებების და უსაფრთხოების სექტორის უკონტროლობის პრობლემას ქვეყანაში. ამ საქმესთან კავშირში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გაძლიერდეს საპარლამენტო მეთვალყურეობა, კონტროლი და გაიზიაროს ხელისუფლება მის პოლიტიკური პასუხისმგებლობა, რომელიც ამ ძიმე შემთხვევას სწორედ ამიტომ დღეს 11 იანვარს 7 საათზე კანცელარიასთან გეუნდებით აქციაზე გამოვხატოთ სოლიდარობა ჩვენი პანკისელი თანამოქალაქეების მიმართ.